გაფეროვდა. კი ბატონო. არ გადაიხადეს და მე შიგით მარჯვენა. შიგით გააჩერეთ მარჯვენა. ერთი საკითხი? არა, თავ-თავზე ყველა. კი ბატონო. ხა, რავი, სადაც მინდა რა მნიშვნელობა აქვს. არ წაგეშალეთ ეგ, ეცადეთ. მაშინ აქ. სად გავაჩეროთ, იქ ვიპოვით. იქ იპოვეთ და მარჯვენა მხარეს ეცადეთ რომ მაგ. თქვენ როგორ წიდეთ? მოდით. არ დაწვეს რო. ხო და ის დააკვირდი ისე დადგი რა. დაუდოთ რამე თუ გადმოდი და რო თუ შეატყობ. უკან მოდი ცოტა, უკან, არა, გამოაგვარ. გადმოდი და ის აი, ვსო, კაია. ასფალტზე ხარ. აი, იქაც ასფალტია. ნუ, ეგრე ვხედავ რომ ასფალტია. ახლა მე აქეთკენ გავაჩერე. ვა, ეს კაია, იმას ბევრად ჯობია ვაშე. არჩი რა. ჩადო რა ეს არის. რაში გჭირდება რა? ბილეთია. ეს არა. არა, ეს დაზღვევა. გრინ დაზღვევა. რეკლამა, აი ბილეთი. მენახე და ეს არ არის ხო ბილეთი თუ არ იცი შენ? არ იქნება რა, ეს რა აბა რატო დავ. რა არის? რა კაია, ჩატოთ. ვაჟა. ხო. აბა ორი სიტყვით, რა აზრის ხარ? რავი, ჯერჯერობით რასაც უყურებ, მშვენიერია. რა მოგვეფარდეს ეს. ალექს, რა აზრის ხარ? რა აზრის ვარ და ერთადერთი აზრი მომდის თავში. რატო შევითხარე ეს ბაიკი პირველ რიგში? გაკეთდება ეგ. თუ არ და მე რას გირჩევ, იცი? ტრეისერი 9 GT ან ტრეისერი 7 GT. აი ეს GT 7. ორივე არის ერთმანეთზე უფრო ბომბები. ოკეი. აი ჩემი იაპონური წარმოიდგინე. ოკეი. გამარჯობა. გამარჯობა. და იქით რატომ მივდივართ? ვა, ყველგან მივდივართ. არ ვიცით, ანუ უბრალოდ. პროსტა ვმოძრაობ, ნახოთ რა არის რა. როგორც ნახ, ვაჟა უკვე ცივილური. ნაქვამი, აჩიკო. აიკო, ცოტი მაიკო. ხო, ჭკვიანურად არის. იქ როგორ იყო, იცი, იქ ღია ცის ქვეშ იყო რა და ხო. ანუ აქ არის თავიანთი მეღვინეობა, ხო, ყველაფერი. ამბავი, რესტორანი და გაუმარჯოს. რავი, თუ დაგვჭირდა, შენთან მოვალ პირველ რიგში. სალამი. ესე იქით ცავრდება თუ არის ცივილიზაცია კიდე? არა, იქით აუზია. აუზის თავისუფალი აქვს და ხო, ის არის, მართალი ხარ, შატოა და შატოა, ყველაფერია რა. ხო, კომპლექსია. შარშან ჩვენ რო წინა კვირას ვიყავი შატო წინანდალში. წინანდალში. ხო. იცი როგორი იყო შარშან, აი ეს შემოღობე ეს ტერიტორია და შიგნი იყო რა. აქ ბანაობა შეგვიძლია, ხო იცი? გააპიარეს რეკლამაში სასტუმრო. არა, ძალიან მაგარია. ძალიან მაგარია, პროსტა ეს წუმპეა. წუმპე რა ტბა რა? პატარა. ტბა არა, წუმპე ქვია მაგას. არა, მაგარია. იქით რა არის? ხო არაფერი. იქეთაც ეს რესტორნის ტერიტორია, ტერასები და რა, ლამაზია მაგარი. ლიჯავს ხო ეხლა? ხო, არა, ხარ მაგრა არის. ძალიან მაგრა, მაგრა არა. სააგენტოს მიერ არის დაფინანსებული, ისე სოფლის განვითარების სააგენტო. ხო, ხო გითხარი მთავრობის პროექტი. მთავრობის პროექტი. ხელისუფლების. არჩილ რა კითხე? ცივია მეთქი და ცოტაო რა. ხო და ეს ეხლა ჩვენ მოტო პონტში გავიჩიტეთ, თორე ბევრი სხვადასხვა რაღაცეებია რა. სხვადასხვა დღეებში სხვადასხვა აქტივობები. ნუ გასაგებია რა, ის არის კომფორტულად მოიფიქრეს წელს რა. ის კემპინგ ზონა სადაა მაინტერესებს. აი ეგეც ვნახოთ, იქით იყო მე მგონი, აი ჩვენ რო გავაჩერეთ მაქით ახლოს. ეხა ესენი ხო არის ეს მოტოსურათები. ჩვენ ერთ კვირაში შეიძლება მოხვიდნენ და ვთქვათ ექიმების სურათები, მე რა თვითმფრინავების. რომელი? სხვადასხვა ხო, უნივერსალური. რა, სხვადასხვა აუ რა ქვია ამას, არ მოვიწყდა. აუ რამდენი ნაცნობი შეხვდა და სახელი არავისი არ ვიცი. ვაჟა იმას რა ქვია ინდიანი რო ხო? აი ხო ჩაიარა. ძიმა სად არის აბა დაურეკე. არ არის, არა. წამო აბა ის ვნახოთ კემპინგი. რამდენი მოტოები. ამოჩი? არა ბიჭო, რას მეტყვა წვიმა არ იწყება. არა ბიჭო, რას მეტყვა? აი აქ ძალიან აბა ძალიან მაგარი. რა არის? რაღაცა მომცალი იქა, ერთი იქა, ერთი აქა, რა შეიძინოთ? შეიძლება დავატვალიერო. კი, თან ცვლის ნელ-ნელა რა, ინტერკომებს და ეგეთ რაღაცეებს მიწერე. ხო, ჩემი სპონსორები არიან და რა არის, რა ხდება? აკო, გაშინ ვიყავი გამარჯობა, ჩემი ზომა ვერ არ ქონდა. რა, ჩახუდი? არა. რა ზომაა? 41. გარნიტურა რა არის? ეს ინტერკომი. ხო, მე მივაჭერი და მე 51 ჩავიცნობ, მათქინებ ერთ ზომით მინდა რა, რა, ნუ ხო, ეს 53 ხო? მივედი და აი ვაჟა, შენი რაც გინდა ის ზომა, ნახე. აა, ხო, ეგ მაგარია. კაკრას შენი ზომაა. მე აი რა ნაირს ვიყიდი მომისმინე აწეშლილი ეს. თან დიდდება. შეხედე, ეს არის წინ, მე ეს არ მინდა. რეზინები უნდა. წინ არ დააყენებ, უკან დააყენებ. დაგინებული კი არა. არა, გიხსნი რა, ეს გამჭვირვალეები იმის, მე მინდა რეზინები ეშენება. ხიხი, რეზინები როა. რა რეზინები, რაც ამ ესე რო იჭიმება? არა, ხო, აი აქ ხო ნახვრეტებია და რეზინები გადადის აი ესე რა. ეს არის უკანასკანისთვის. თან ეს დიდდება, ნახე. ვიცი, ვიცი. მაშინ ეხლა რა აქვს რეზინები, ვერ არ ამეკეთე. აი ჩემთან. აზო. არა, არა, გამოგონება რა ცოტა საზოგადოება. ხო, არ არის ბევრი ხალხი რა. შეიძლება აწი და აწი მოვა, შეიძლება. შეიძლება პროსტა მოტოები უკვე დააყენეს იქ კემპინგის. ესეთი ამბავია ეხლა რა. არ ვიცი თქვენ როგორ, მაგრამ აი იქნებოდა რომ ივი გაყინული ერთი ჯიქა ლუდი გამოვიდა. გამარჯობა, გაუმარჯოს. ხო, აი ჩამოვყალიბდეთ გეგმაზე და შეუბერავთ რა, რა პრობლემაა. გამარჯობა. ორი სიტყვით მითხრათ, პირობას შეასრულებ იმის სიღნაღის ტრაქტორზე. ხო, პირობა. კი ბატონო, კი. მთელი ისტორია მაგ როგორ იწყება, როგორ და რა ხდება, მოკლედ ეგეთი ლეგენდას ჩავიჩარი, რომ კოლმეურნეობის დროს ერთ-ერთი პირველი იყო, რომელიც ქიზიყში ჩაიყვანეს ტრაქტორმა. ეგ კონკრეტულად? ეგ ხო, ნუ ეგრე ამბობენ რომ ეგ, მაგრამ მე მგონი რომ ეგ არა, პროსტა ეგ შეღებეს მერე და დააყენეს. თემა იყო რომ ესაო, კოლმეურნეობის თავმჯდომარემ ადგა და გამააცხადა, რომ 10 ვირის შემცვლელი მოგვყავსო. ნუ ახლა მაგ ინტერესით ხალხი შეიკრიბა რა და გაივსოს მოედანი და ეს გადაფარებული უდგათ რა. გამოვიდა ეხლა აი შორმა შეგიმსუბუქდებათო 10 ვირის შემცვლელი მოვიყვა და გადააძრეს და დგანან ესენი და დაიშალა ხალხი, ვიღაცა პაპამ დაიძახა უკიდან რომ მაგის მომტვრელი აქ არავინ არ არის წაიყვანეთო. ეგ კაი იყო. და რა თქმა უნდა ყველა იმ ადამიანს, რომელიც მით უმეტეს სამივე მაიგვიკეთე და დამყოფია. არ გინდა რამე თქვა? აქ არიან ადამიანები, რომლებიც არასდროს დამყოფები არიან. ამიტომ იქ ის იდეის ჩასართვიდან და მათი მისი განხორციელების ყველა ეტაპზე არიან ჩართულები. აი იქ იცხე ერთ-ერთი მაგიდაა სწორედ სახელდაგვარეს რო დავასახელო, თვითონ იტყვია კულას მე მგონი. აგიმარჯობ ბიჭებო, მადლობა. ჩინოურია და კიდევ ერთი განსაკუთრებულ აგერა ნაით რეგიონი, მადლობა ბიჭებო. განსაკუთრებული მადლობა ჩემო ძვირფასებო. ცოტა ოსკაროსანი მსახიობი ვინც გამომდის ეხლა, მაგრამ განსაკუთრებული მადლობა მე მინდა ჩემ ოჯახს გადაუხადო, ჩემს მეუღლეს და ჩემ შვილებს. ჩემი შვილები აქ სამზარეულოში ტრიალებენ, მეუღლე კიდე გამხნევების დარგშია და გვამხნევებს ძალიან, რომ ეს ყველაფერი შევძლოთ. გოლანს გულისხმობ აქ ჩვენი მთელი შემადგენლობაა ჩემი ნათესავების და ძმების, რომლებიც მესამე წელია აი ამ ყველაფერს გადასარევად ართმევენ თავს და ასეთი უგემრიელესი პურმარილით გიმასპინძლდებიან. ძალიან დიდი მადლობა გოგოლანც, ბიჭებს გაუმარჯოს. ეხლა გთხოვთ ახალი და მთავარი შეჯიბრის პირობა გახლავთ ის, რომ ჯანზე როგორ ხართ ერთი, აბა ჯანზე. ბევრ კრუიზერებთან ერთად უცებ გამოერია სწრაფ მავალიც. ვაცხადებ აგერ. ჯანიანი ხალხი გჭირდება, ვინც თვლის, რომ ჯანზეა და შეუძლია ცოტა სხვებთან შედარებით მეტი აიტანოს. ასე რომ მობრძანდით. სასმელი მობრძანდით ბატონო, გინდათ მონაწილეობის მიღება. მობრძანდით. სახელი თქვენი? ვაჟა. ბატონო ვაჟა, რა მოტოციკლეტით ხართ? კავასაკი Z900. უყურე შენ? კარგია, გადასარევია. კი ბატონო. გამარჯობა. ოთო ციყელაშვილი. Suzuki GSX-ი 98. რა ხდება ბიჭო, სულ სპორტები რომ ვდივით, ერთ კრუიზზე. კრუიზერი დაგვაქვს მიხეილ ნაპირელი. მიხეილ ნაპირელი, კი ბატონო, რა მოტოთი ხარ? იამაჰა რაიდერი. იამაჰა რაიდერი, გასაგებია. თუ შეიძლება მონაწილეებმა ოდნავ აქეთ სცენისკენ დაიწყე, ბუმბულ იქით მიდი თუ შეიძლება. არა. გინდა მონაწილეობის მიღება? უკუ დამალო ბანაში. მატკივრაოთ. ვაჟა! მერე არ დაიწყოთ, რომ რაღაცა იმის ფერი ლუდი უფრო მსუბუქი იყო და რაღაცები. კონსისტენცია არის თითქმის ერთნაირი, ასე რომ მან ქიმიურ შემადგენლობაში მეგობრებო, ცხრავეს გეუბნებით. თუ რომელიმეში უფრო მეტი გგონიათ, მითხარით და მე დავლევ, არ არის პრობლემა. აბა შეგეცი. მადლობა. აბა დარჩენილი ოთხი კათხაც უცებ. დემი ბაბანე, სიმონ. ისე დავდგეთ მეგობრებო, ცოტა ერთმანეთს მოვშორდეთ, რომ გამოჩნდეს ყველას მომენტი. აქეთ გადმოიწიეთ, აქეთ. ახლა არის თქვენი ვარსკვლავური მომენტი მეგობრებო. აბა ბარი აქტიურად ბარი თუ შეიძლება. ბარი თუ ის ბაღიზე არის თუ რა როგორ იყო ეგ? დამეძრა ეგ. კაი, წითელფილტრიანი ვისა გაქვთ, რომელიც ერთი. მოდი ჩემო ციცო, ისევ შენ, ჩემო, ისევ შენ. მე ხო პატრონი არა მყავს. არა ძმა. ვაკაცია ლაშას. გერმანიიდან ჩამოვიდა და ქართულ მიწაზე უნდა ვიარო, მაგრამ ჯირდად ასვალტზე დავიჯერე. და კათხა უნდა დავიჭიროთ მხრის სიმაღლეზე წინ. ძალიან არა, არ შეიძლება ეგ. არა, ეგრე არა, ყურში ვყიდებთ ჩვეულებრივად ხელს. მეგობრებო, წინასწარ იცოდეთ, ძალიან დიდი ბოდიშით, წეღან საკუთარი ძმაკაცი და მეჯვარე გავაგდეთ თამაშიდან, უმკაცრესი ვიქნებით. როგორც კი მხრის ქვებით ერთი მილიმეტრით დავინახავ ჩამოწეულს, შეგიძლიათ მიირთვათ აქ თქვენ ლუდი და გააგრძელოთ მოღვაწეობა აქ. თამაშიდან გავარდებით. არა, მხრის სიმაღლეზე უნდა გეკავოთ. გიორგი, მაგას მოათამაშე. აბა. შენც ეგრე ფიქრობ, მსუბუქია? შენ როგორ ფიქრობ, მსუბუქია? ბამბა. ანუ ბამბა რო გეჭიროს, ეგეთ სახე არ გაქვთ მაინც. ვცდილობ რომ ისეთი სახე მქონდეს. არა. ხო, ანუ იტყუები. ა თქვენ ვერ შემოგკადრებთ ეგეთ საუბარს უბრალოდ უფროსი კაცი მზადებით. მიშო, მიდი, მიშო! იყვი გამართეთ, იდაყვი. ვაჟა, მოდი აბა ისინი რა ქვია. ორი სიტყვით ვთქვათ ეხლა, როგორ მოვიდა, რა აზრის ხარ გუშინდელ დღესთან, დღევანდელ დღესთან? თამამმა შემიძლია თქვა, რომ თამამმა არა, თამამმა შემიძლია თქვა, რომ შარშან უკეთესი იყო. მოდი ესე რბილად ვიტყვი რა. კაი, გეგირთი და ისევ თქვა დანარჩენი გზა მომეწონა. გზა კაი იყო, ბუნება კაი იყო. კარგი იყო. გესტჰაუსი კაი იყო. კოლექტივი კარგი იყო, გესტჰაუსი მშვენიერი იყო. გვიმასპინძლა კარგად იმ ქალმაც, იმ ბიჭმაც. ჩვენი პირადი ვერ გვქონდა ხალხი იყო. კი, ძალიან გამისწორდა და კომფორტულად ვიყავი აბსოლუტურად. მე ხე კაცი შევაწუხე ხრინვით ერთი ეგ არის, ნუ რა ვქნათ ახლა. არაფერი. მე თავში იქით იავნანასავით მომესმოდა ბიბას რო გითხრა. ეხა ალექს საცამას ორი სიტყვა რა, აზრი ამბობ. არა, მაგარი სასიამოვნო ეს დაიყო. ძალიან კარგი გასვლა. ნუ მინუსები ყოველთვის არის, მაგრამ ნუ ეგ დავივიწყოთ რა. ძირითადად მე მთლიანობაში კმაყოფილი. კაროჩე, კარგი ის არის, რომ მეორე, მესამე, მეოთხე მაგრა დავამოყანე. ანუ ყრი აი ავტომატიურად. პირველი აღარ გჭირდება, პირველი მეხუთე მექვსე ზედმეტია. იქედან გამომდინარე ძლიერი ძრავია, მეორე ნებისმიერ ამბზე იძლება. ოქროს შუალები აქვს შენ გრა. ხო, ანუ საოცარი ძრავია რა და უკვე ერთი შემიძლია გითხრა, რომ ეს გასვლა იყო ერთ-ერთი საუკეთესო გასვლებიდან. კახეთს კი ვაჩუქე ერთი კავასაკის ბოლტი ძმაო, ჩემგან საჩუქრად. კახეთს არა. კახეთში, აბა არა, კახეთისკენ ვიყავი. მანავში არ ვიყავი შესული. კახეთი არ იყო ეგ კახელები მანაველებს კახელებად არ კრებენ. ამ ერთ მანაველებს კითხებ? აა ისინიც არა, ისინი გარე კახელებს ეძახიან თავის თავს. გარეა თუ შიდა ფაქტია რომ კახეთს დავუკავე დავუკავე. ჩემგან საჩუქრად კავასაკის ბოლტი. მეც იგივე აზრი მაქვს, უბრალოდ საქმე იმაშია რომ შეიძლება ჩვენ იმ ფესტივალიდან მეტს ვითხოვდით და ნაკლები რო დამხვდა, ამიტომ გაგვიკვირდა, თორე ვთქვათ ეხლა ვიღაცას რო კითხე შეიძლება ზღაპარი იყო იმისთვის რა. ხო, ნუ ეხლა ნუ სიმართლე გითხრა, რაც იყო, მე ეგეც მაგრად მომეწონა, იმიტომ რომ ჩვენთვის ვიჯექით. არავისთვის არ ვიჯექით იქაში, ჩვენთვის ვიყავით, სადაც ვიყავით და მერე სახლი, კარი, სეირნობაც, ყველაფერი ჩვენთვის იყო. ვეღი კი ვიარეთ, გუშინ 7 კილომეტრი. ერთი სიტყვით უკეთესი შეიძლება, მაგრამ ცუდი არც ეს არ იყო. არა, ცუდი არ ის ბიჭიც კარგი იყო, ის გიორგიც. ძალიან კარგი ბიჭი იყო. ვა, რაც მაგავიც, აი ხელოვანი. ვაზანზარებო, რა გოგონს, ეგრე კი არ არის. ხელოვანი კაცი რა. Cutie little darling, my heart is starting to beat a little faster. Oh, what a sweet disaster when you are near me. Can you even hear me? You cut me open, I keep bleeding, I keep bleeding, love. I keep bleeding, I keep bleeding, love. Keep bleeding, I keep bleeding, love. You cut me open, you cut me open.